საქართველოს დავრობის საკუთრებაში არსებულმა კომპანია დელტა მშენებლობა 2022 წლის ფინანსური ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტიდან ირკვევა, რომ პერიოდის განმავლობაში კომპანიის შემოსავალი 25 მილიონი ლარით, 105 მილიონ 600 ლარამდე გაიზარდა. ასევე გაუმჯობესდა მოგების მაჩვენებელიც და ის 2022 წელს 5 მილიონ 800 ლარს შეადგენდა, რაც 2021 წლის მოგებას 1 მილიონ 800 ლარით აღემატებოდა. კომპანია დელტა მშენებელი 2011 წელს დაფუძნდა და მისი მფლობელია თავდაცვის სამინისტროს, ციფ სახელმწიფო სამხედრო სამეცნიერო ტექნიკური ცენტრი დელტა. კომპანიის ძირითად საქმიანობას თავდაცვის სამინისტროს დაკვეთით საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა, ასევე სამხედრო დანიშნულების ზოგიერთი ინფრასტრუქტურის მშენებლობა წარმოადგენს. სოციალური საწარმო კაფე მზიური სოციალურ ქსელში სახალხო დამცველის აპარატიდან მიღებულ წერილს აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც მიღებულია გადაწყვეტილება ქონების აუქციონზე გატანასთან დაკავშირებით. თბილისის მუნიციპალიტეტის ქონების მართვის სააგენტოს მიერ სახალხო დამცველის აპარატისთვის გაგზავნილ წერილში აღნიშნულია, რომ უძრავი ქონება საბაზრო საიჯარო ღირებულების დასადგენად შესაბამის უწყებაშია გადაგზავნილი. როგორც კაფე მზიურიში აცხადებენ, აუქციონის პირობების გასაჯაროებას დაელოდებიან და ბოლომდე იბრძოლებენ კაფის შესახებ. საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი საბჭოს თავმჯდომარე მერაბ ჭიტანავა საქმენი დილას ეთერში თხილის ლევანდელ მოსავალზე საუბრობს. მისი შეფასებით, იმის მიუხედავად, რომ მოსავლის აღება ჯერ არ დასრულებულა, შეიძლება ითქვას, რომ რეგიონების მიხედვით მოსავლიანობა ერთმანეთისგან განსხვავებულია, თუმცა საერთო ჯამში მოსავლის რაოდენობის 15%-იანი ზრდა აქვთ. საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი საბჭოს თავმჯდომარე ასევე პროექტზე საუბრობს, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად განახორციელა. პროგრამის ფარგლებში ფერმერებმა 500 ლარიანი ვაუჩერი გამოიყენეს, თუმცა მიმდინარე წელს აღნიშნული პროგრამა მეტად გაუმჯობესდა. ინფორმაციისთვის, მიმდინარე წლის შვიდთვეში საქართველოდან ექსპორტზე 35 მილიონ 600 დოლარის ღირებულების 5308 ტონა თხილი გავიდა. აღსანიშნავია, რომ 2023 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ექსპორტი 1 მილიონი დოლარით და 2168 ტონით შემცირდა. მთავარი საექსპორტო ბაზრები ქართული თხილისთვის ესპანეთი, რუსეთი და სომხეთია. ეს არ არის სუდი ტარიფი მზის ელექტროსადგურების პროექტებისთვის, ასე აფასებს ჰელიოს ენერჯის დამფუძნებელი თორნიკე დარჯანია პირდაპირი კონტრაქტების პირობებს, რომელთა სარგებლობა ენერგეტიკული პროექტებით დაინტერესებულ პირებს 3 სექტემბრიდან უკვე შეუძლიათ. აღსანიშნავია, რომ მთავრობის განკარგულებით დადგენილია ფიქსირებული ტარიფები, რომლითაც დაინტერესებული პირი 15 წლის განმავლობაში სახელმწიფოსთან ფასთა შორის სხვაობის ხელშეკრულების საფუძველზე ისარგებლებს. ეს ფიქსირებული ტარიფი მოდინებაზე არსებული ჰიდროელექტროსადგურებისთვის 6.5 ცენტს, ქარის ელექტროსადგურებისთვის 6 ცენტს, მზის ელექტროსადგურების შემთხვევაში კი 5 ცენტს შეადგენს. თორნიკე დარჯანიას თქმით, ეს ტარიფი წესით ინვესტორებისთვის მზის ელექტროსადგურების შემთხვევაში მისაღები უნდა იყოს, ხოლო კითხვაზე არიან თუ არა უკვე ინვესტორები, რომლებიც საძარიან სახელმწიფოსთან. პირდაპირი კონტრაქტების გაფორმებისთვის დარჯანიამ აღნიშნა, რომ ინტერესი დიდია, მაგრამ განაცხადები ჯერ შეტანილი არ აქვთ. სოფელ პაპაშულებში მდებარე საოჯახო სასტუმროს მარეთის დამფუძნებელი ჟურჟანა ფუტკარაძე ბიემჯისთან აჭარაში საოჯახო სასტუმრო სახლების წახალისებისა და მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით შექმნილი პროექტის კარგი მასპინძელი შესახებ საუბრობს, აცხადებს, რომ მათი რეგიონისთვის ასეთი პროექტები მნიშვნელოვანი ხელშეწყობა. აღსანიშნავია, რომ ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტო კარგი მასპინძელი სტატუსის მქონე საოჯახო სასტუმრო სახლებს ობიექტების პოპულარიზაციაში დაეხმარება, რაც მოიცავს ფოტო ვიდეო მასალების შექმნას, მანიშნებლების დადგმას, ტრენინგებს სერვისის მიმართულებით, გამოცდილების გაზიარების მიზნით, ინფოტურებში ჩართულობასა და ბრენდირებული სუვენირებით უზრუნველყოფას. როგორც სასტუმროს დამფუძნებელი აცხადებს, მათ სასტუმროს სტუმრები ისედაც არაკლია, თუმცა ამგვარი პროექტები რეგიონისთვის მეტი სტიმული იქნება, რომ რაც შეიძლება მეტად განვითარდეს და უფრო მეტი დამცველებელი მოიზიდოს.